კუკარაჩა ჩვენი მილიციის უბნის რწმუნებული იყო. კაცი მეტად უცნაური, სამართლის გამგები გაჭირვებული სქომაგი და საყვარელი. უბანში ვინმესათვის რწყილს რომ ეკბინა, კუკარაჩა შესჩივლებდა. სხვა უფრო დიდი საქმე ხომ უკუკარაჩოდ ვერ გადაწყდებოდა. ვინ ბრძანდებით ბატონო თქვენ? და რა გნებავთ? მე ქალბატონო ანიკო. მე ქალბატონო ანიკო საქართველოს შინაგან საქმეთა სახალხო კომისარიატის ორჯონიკიძის რაიონის მილიციის უბნის რწმუნებული გოგი თუშურაშვილი გახლავართ. ზედმეტ სახელად კუკარაჩას მეძახიან. კარგად შეურქმევიათ. შეგიძლიათ დღეიდე თქვენც დამიძახოთ. დიდი მადლობა. მაგრამ არა მგონია მარტო მაგის შესატყობინებლად იყოთ მოსული. დიახ. დედა! გამარჯობა. მე ქალბატონო ანიკო უბანში ახლად დამკვიდრებული მოზარდების აღრიცხვას ვაწარმოებ. რადგანაც მათი სახლგარეთ თუ შეიძლება მომაწოდეთ. ინებეთ. გრძანეთ. რადგან მათი სახლგარეთ აღზრდა და მეთვალყურეობა მევალება. ბატონო კუკარაჩა, მისამართი ხომ არ შეგეშალათ? არა ბრძანებთ ქალბატონო ანიკო. ნიკომარის ქუჩა ნომერი პირველი, სადარბაზო მეორე, სართული მეოთხე, ბინა 8, ვლადიმერ ივანეძე გურიელი. ხომ არ მეშლება? <laughs> გეშლებათ ამხანაგო კუკარაჩა. ჩემი მეუღლე ვლადიმერი ბაღდადის რაიკომის პირველი მდივანი გახლავთ. ჩემს ოჯახს მილიციასთან არაფერი აქვს საერთო. მე ჯერჯერობით ცოცხალი ვარ, ასე რომ ჩემი შვილის აღზრდაში თქვენი დახმარება არ მჭირდება. მაგას ნუ იტყვით ქალბატონო ანიკო. მე ვიცი რასაც ვამბობ. ჩემი შვილი ჯერ 12 წლისაც არ არის. ასე რომ მილიციაში აღრიცხვაზე ასაყვანი არაფერი სჭირს. მაგას ნუ იტყვით ქალბატონო ანიკო. რას დაგიჩემებიათ ეს მაგას ნუ იტყვი, მაგას ნუ იტყვი. ძალიან გთხოვთ. ჩემს ოჯახში ამ საკითხზე მოსული მეორედ არ დაგინახოთ. ღმერთმა ქნას, ჩემი თავი მეტი აღარასოდეს აღარ დაგაჭირვებთ. ისე თქვენი ბიჭის ტოლი რომ ვიყავი. ჩუმჩუმად პაპიროსას ვეწევოდი. ყომარის თამაშას მასწავლიდნენ უბნის ბიჭები და სვირინგიც გამიკეთეს. აი. ნუ სწუხდებით? ისედაც გეტყობათ. მე საჩხურად არ მოსულ ვარ და რატომ კადრებთ მაგას? მშვიდობით. ნახვამდის. მე საჩხურად არ მოსულ ვარ და რატომ კადრებთ მაგას? მშვიდობით.